ქუთაისის 38-ვე საჯარო სკოლაში ახალი სასწავლო წელი დაიწყო. ქალაქში სულ 2294 პირველ კლასელია რეგისტრირებული. აქედან 101-მა მესამე საჯარო სკოლის კარი შეაღო. პატარები ამ დღეს მოუთმენლად ელოდნენ და საგანგებოდ მოემზადნენ. ზეულები, ეგნები, ჩავალადე ჩანთაში, დავამთავრე ბაღი და თოჯინების თამაში. უყვე დიდი გოგოა, ატა წინა კი არა მელოდება. საზეიმო ღონისძიება მესამე საჯარო სკოლის დირექტორმა გახსნა და მოსწავლეებს სასწავლო წლის დაწყება მიულოცა. ეს სასწავლო წელი განსაკუთრებული არის ჩვენთვის, ჩვენთვის და ყველა იმ ადამიანისათვის, რომელიც მესამე სკოლის მიმართ კეთილგანწყობილი არის. მესამე სკოლის მეგობრებმა თქვიან თავს, ჩვენი სკოლის ცხოვრები ცხოვრობენ, ჩვენი სკოლის ინტერესებს იცავენ. ეგ არის ჩვენი სიმტკიცე, ჩვენი სიძლიერე. მე განსაკუთრებულად მინდა ყველას მოგილოცოთ ახალი სასწავლო წლის დაწყება და უპირველეს ყოვლისა პირველ კლასელებს. ჩვენ კარგი სასწავლო წელი დავასრულეთ. წარმატებული წელი იყო. არც ერთი არ ამკობს საატესტატო გამოცდაზე ჩაჭრილი მოსწავლე. თითქმის ყველა უმაღლეს სასწავლებელში ჩააბარა. ყველაზე მეტი 100%-იანი გრანტის მქონე კურს დამტარებულები ვკავს ჩვენ. სანამ მოსწავლეები სკოლის კარს შეაღებდნენ, მანამ სკოლის კურთხევა მოხდა. ეგეციო, წმინდა ნინოს მადლი, პრევენდელი კურთხევის მადლი. საზეიმო განწყობას სევდა ცახლდა. თანაკლასელებმა წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს ტრაგიკულად დაღუპული გიორგი ბერეკაშვილის ხსოვნას. შემოდგომა, ფოთოლცვენა. შემოაბიჯა სკოლის დღეებში პირველმა სასწავლო პირველი სექტემბერის არ არის ისეთი დღე, რომელიც არ გახსოვდეს, მაგრამ 14 სექტემბერი თითოეული ჩვენგანისათვის არის სოდნის დღესასწაული და მათ შორის ჩვენთვის, ჩვენი წმინდა ნინოს სახელობის მესამე საჯარო გიმნაზიისათვის. მე მინდა ყველა ჩვენს მოსწავლეებს მიულოცოთ წევანდელი სასწავლო წელი, უსოვრო დიდხანს სიცოცხლე წარმატებული ყოფილიყოს და აი ეს ტკივილი, რომელიც ჩვენ განვიცადეთ წელს, ეს იყოს ბოლო და უკანასკნელი. ხოლო რაც შეეხება გიორგი ბერეკაშვილის სწავლას, ხომ მინდა მთელი სკოლის სახელით ათელი მივაკოთ. გისურვებთ ყველა წარმატებულ წელს, ბედნიერებასა და სიხარულს. მესამე საჯარო სკოლელებს ახალი სასწავლო წლის დადგომა ქალაქის პირველმა პირებმაც მიულოცეს.